ყველაზე ხშირი მიზეზი ინსომნიის არის სტრესი და დაძაბულობა და შფოთვა. და რა ხდება მაგ დროს? სტრესის დროს სტრესული ჰორმონები გამოიყოფა. სტრესული ჰორმონები არის კორტიზოლი, ადრენალინი, ნორადრენალინი. კორტიზოლი პირდაპირ მოქმედებს თავის ტვინზე, ამიგდალაზე, ააქტიურებს ამიგდალას, ამიგდალა ემოციების ცენტრია და შიში და შფოთვები, სადაც ვითარდება, ანუ შიშის ცენტრი სადაც არის და როცა ეგ არის აქტიური, ეგ თრგუნავს ძილის ცენტრებს. შესაბამისად, კორტიზოლი პირდაპირ ართულებს ძილს. ასევე ადრენალინი, ნორადრენალინი ამცირებს იმ ნეიროტრანსმიტერებს, რომელიც მოდუნებაზეა პასუხისმგებელი, რადგან პირიქით ააქტიურებს გულისცემას, ორგანიზმის ტემპერატურას ზევით წევს, შესაბამისად ადამიანი მობილიზებული, აქტიური ხდება უფრო და ვერ დუნდება და არ ეძინება ადვილად.